კახი კალაძე სამტრედიაში ამომრჩეველთან შეხვედრებს განაგრძობს. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა ამჯერად აფხაზეთიდან დევნილი ადამიანები მოინახულა, მათი პრობლემები მოისმინა და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში სოციალური პრობლემების გადაჭრას დაჰპირდა. კალაძემ დევნილებს კოალიციის საარჩევნო გეგმებიც გააცნო. ოც წელია დაპირებით ვარ და გიხედავთ, რომ ვართ ასეთ შენობაში. ნაი ნამდვილად არ შეიძლება, როგორ სიტუაციაშიც მომავალი თაობა იზრდება. ერთი სველ წერტილზე როგორ შეიძლება იყოს იქ სამზარეულოც და იყოს იქ პირადი ჰიგიენაც. ოცი წელი ასეთ მდგომარეობაში შეიძლება, არანაირად არ შეიძლება. ყოველი არჩევნების დროს ვახსენდებით ხელისუფლებას, მოდიან, პირდებიან, ჩვენ ღმერთივით შევყურებთ, რომ იქნება რაღაც საშუალი და ოცი წელია გიხედავთ, რომ ვართ აქ. აფხაზეთში კოდორის ხეობა, რომელიც ტერიტორიულად აფხაზეთის ნახევარს წარმოადგენდა და წარმოადგენდა აი იმ პლაზდანს, რომლიდანაც უნდა დაგვეწყო აფხაზეთის დაბრუნება, ეს არის აფხაზეთის სვანეთი, ეს არის ადგილი, სადაც მტერს ფეხი არ დაუდგია არასდროს. ეს არის ქართველთა თავისუფლების სიმბოლო, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლებამ ჩააბარა და მოიყვანა რუსის ჯარი.